იცი რა არის, აი აი ხედავ იმას რა იგი რაც რაც აი ჩვენ ქართველებს ბოღმა შური რა იგი რაც უყურებდნენ მოგაქვს ეს ძალიან მოგაქვს ეს ყველას რატო აბა არა არა იცი რა არის აი უყურებთ რომ იცი რა არის აი თქვენ წინ ძივარეთი ადამიანი წარმატებული პიროვნება წნელი ფეხბურთელი ყველა რომელიც კარგად ცხოვრობს ყველას კარგად ამით ბოღმით მაგრამ ამ ბოღმას იცი რა გავიწყდებათო გავიწყდებათ ის თავარი ყველაზე მთავარი რომ მე ვარ ჩვენიერის ნაკრების წნელი აი ეს გავიწყდე